იცი შენ რა გინდა მომავალში როგორ მოხვიდე? მე არ ვიცი. არ იცი? არ იცი? რა არ იცი, ექიმი არ გამოდიხარ, დედა და მამა გაგიჟდებიან. მოიცა, ვინ გითხრა რომ ექიმი უნდა გამოვიდე? კომპიუტერული მეცნიერებები მაინტერესებს. ბანანა რამე სერიოზული ისწავლე. ხო, ზუსტად მაგას ვაპირებ. თუ მე-9, მე-10, მე-11 ან მე-12 კლასელი ხარ და იმაზე ნერვიულობ, რომ მომავალში არ იცი რა გამოხვიდე, მერწმუნე სანერვიულო არაფერია. პირველ რიგში დაფიქრდი რა გიყვარს, რა გეხერხება და ისე არჩიე პროფესია. კარგი ისაა, რომ თანამედროვე პროფესიები შეგიძლია TBC-ს ტექ სკოლაში ისწავლო. თანაც სრულიად უფასოდ. ნორმალურია, რომ ექიმობაზე მეტად საიტების აწყობა ან თამაშების შექმნა გაინტერესებს. ან სულაც ხელოვნური ინტელექტი უფრო საინტერესოა შენთვის, ვიდრე სამართლის ფაკულტეტი. ან სულაც სცენარების დაწერა, ვიდეოების გადაღება და კონტენტის შექმნა გინდოდეს. ისიც არაა პრობლემა თუ საიდან ისწავლი, რადგან სწავლა ონლაინ არის. TBC ტექ სკოლა მოსწავლეებისთვის შექმნილი საგანმანათლებლო პროექტია, რომელიც ახალ თაობას საშუალებას აძლევს დაეუფლოს ტექნოლოგიების სხვადასხვა მიმართულებებს ონლაინ. ხო და თუ გრაფიკული დიზაინი, კონტენტ მარკეტინგი, AI, მობილური აპლიკაციების ან საიტების შექმნა გაინტერესებს, აუცილებლად დარეგისტრირდი. რეგისტრაცია მთავრდება 28 სექტემბერს. წარმატებები!